ჩვენ ახლა ენდემური ქართული ოცნების მომხრეები არ ავართ. უკვაყოფილო მაინც და მაინც, ხო? პირიქით, ახალი იმედები თავართ. პირიქით, მე ფიქრობ, რომ პირველ რიგში მე ორ კვირაში მოხდება ბატონ ირაკლის კანდიდატურის დამტკიცება, მე იმედი მაქვს, რომ მაქსიმუმ ორ კვირაში და მე ფიქრობ, საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდება ეს კოჰაბიტაცია, იმიტომ რომ ჯალათებთან კოჰაბიტაცია არ შეიძლება. აქედან გამომდინარე, ადამიანებს მიეცა იმის იმედი, რომ ირაკლის პრინციპულობა, მისი ხასიათი ერთხელ და სამუდამოდ დაამთავრებს ამ ურჯულოებთან ურთიერთობას. ეს არის მთავარი. მაპატიოს თქვენმა ტელემაყურებელმა ასეთ სიტყვებს. მანდ როგორ თემა იცი, სააკაშვილს მიაჩნია ურჯულოდ ბოკერია და ბოკერიას ეს არ უნდა. იმიტომ რომ გვახსოვს კარგად რომ კარგი დამას თავი დავარ. კარგი ინტერ ახლა. არა, შეიძლება ვერ არიან გარკვეულები, ვინ არიან ურჯულოები, იმიტომ რომ დესამშობლოიზაციას ებრძვიან. ალბათ გაიგებ. არა, იცით რა შეასაქმე, რომ როდესაც მე ყველა ტელევიზია, რომელიც ახლა მასტერთავს გუშინ ხან ჩინური რესტორნიდან გვერდებოდა და ხან არა, ეს ერთი და იგივე ოთახი, ერთი და იგივე კოლოკაცია იყო და სხვადასხვა სხვადასხვა ოთახი. ჯერ ერთი შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო იმ მაყურებელს, ვინც თქვა გიყურებს. ახლა ყველას თავისი არჩევანი აქვს და ყველას აქვს სიტყვის თავისუფლება, ვისაც უნდა ის თქვას. ესაც დემოკრატიის ერთ-ერთი ნიშანია ჩვენ ქვეყანაში და მე წარმატებას ვუსურვებ ირაკლის, იქიდან გამომდინარე რომ მე მას ვიცნობ, მე მასთან მიმუშავია, ვიცი მისი პრინციპულობა, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა დაიღალა და როდესაც ტელევიზიით გამოდიან ადამიანები და ჭკუას გვარიგებენ, რომლებიც 9 წლის განმავლობაში კი გვეუბნებიან რომ წარსულზე ნუ ვისაუბრებთ, მაგრამ ადამიანს რომელსაც არ აქვს წარსული, გინდათ ორგანიზაციას მას მომავალი არ აქვს, ამიტომ ჩვენთვის ძნელია და ქართული ვერასოდეს ვერ დაივიწყებს იმ 9 წელს, რასაც ესენი მართავდნენ და ნუ ეხლა გამოდიან და სასაცილოა ჯერ ვინ დგანან ერთად, ესაც სიცხვილია.